Ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩვენი შემდეგი სტუმარი გვიერთება პარტია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრი ირაკლი ჩიქოვანი. Გამარჯობა ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობის, მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, მეორე დღე არის ოპოზიციის მხრიდან შეფასებების თემა არის ვლადიმერ პუტინის გუშინდელი გადაწყვეტილება და ასევე ქართული ოცნების გამოხმაურება. ისინი პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ აუცილებელი არის ამ ვითარებაში უსაფრთხოების საბჭოს მოწვევა და ასევე თეონა აკუბარდიაც ეთანხმება ამ მოსაზრებას. მაინტერესებს თქვენი შეფასება, რა ნაბიჯები უნდა გადადგას სახელმწიფო მაშინ, როდესაც საუბარი არის რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებზე ამ საფრთხეების მინიმალიზებისთვის არსებულ ვითარებაში. Რა საფრთხეებზეა საუბარი ამ გადაწყვეტილებასთან მიმართებაში? Მე ვერხვდები საფრთხეები, რომელიც აქამდე არსებობდა, ის საფრთხეები ლავაც გრძელდება და მთავარი საფრთხე, რაც გვაქვს ჩვენი სახელმწიფოს წინაშე, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები, რა თქმა უნდა. თუმცა ეს გადაწყვეტილება გულისხმობს ერთ რამეს, გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს შეეძლებათ უვიზოდ გადაადგილება რუსეთის ფედერაციაში. არ ვიცი ამ საკითხთან მიმართებაში რა საფრთხე უნდა იყოს ერთის ხრივ და მეორე, რაც შეეხება ავიამიმოსვლასთან დაკავშირებით, მინდა განმარტო ერთი რამ, რომ ჩვენ ავიამიმოსვლა იქნება იმ პირობებით, რა პირობებით იქნება, მთავარი პირობა იქნება ის უსაფრთხოება, რომელიც არის აუცილებელი ავიაბორტების ფუნქციონირებისთვის და მეორე მხრივ ის სასანქციო რეჟიმი, რომელიც არის ევროკავშირის მხრიდან. ამიტომ ამ შემთხვევაში მე ვხედავ მხოლოდ სპეკულაციის და რაღაცა მანიპულაციის ელემენტებს და რაც არ დასტურდება არანაირად და ვერ ხედავთ, რომ ამის აუცილებლობა არსებობს. თუმცა მეორე მხრივ გეტყვით იმას, რომ უსაფრთხოების საბჭოსთან მიმართებაში უსაფრთხოების საბჭოს იწვევს პრემიერ-მინისტრი და თუ ასეთი საჭიროებას ჩათვლის, ის მაგ შემთხვევაში მოიწვევს ამ საბჭოს. ავიამიმოსვლასთან დაკავშირებით, ბატონო ირაკლი, დღეს გავრცელდა პიტერ სტანოს განცხადება, რომ ევროკავშირი მოგვიწოდებს შეუერთეთ რუსეთის წინააღმდეგ საავიაციო სექტორში არსებულ სანქციებს. ვარ თუ არა ამ სანქციებზე უკვე მიერთებული, ან განცხადება თუ არა მსგავსი ნაბიჯის გადადგმა? Ჩვენ მოვისმინეთ ეს განცხადებები. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ იქნა გაკეთებული განცხადებები როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომლის გამგებლობაში შედის ამიმოსვლების საკითხი ერთის ხრევ, ასევე პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომ აქ საუბარი იქნება მხოლოდ არასანქციერებულ ავიაკომპანიებზე. ეს არის და ეს შესაბამისად აქაც იქნება უზრუნველყოფილი ის გარემოებები, რომელიც არის ის სასანქციო პოლიტიკა, რომელიც ევროკავშირის გააჩნია. კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ავიამიმოსვლა დღეს ძალიან ბევრ სახელმწიფოს აქვს რუსეთთან, მათ შორის იმ სახელმწიფოებს, რომლებიც არიან პირდაპირი მოკავშირეები როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროკავშირის. აქედან გამომდინარე, აქ განსხვავებულ რეჟიმზე და განსხვავებულ ვითარებაზე არ შეიძლება საუბარი იყოს, იგივე რეჟიმი იქნება ჩვენს რეალობაშიც. ბატონო ირაკლი, ხელისუფლების ოპონენტების მხრიდან კეთდება განცხადებები, რომ არსებულმა ვითარებამ შესაძლოა დააზიანოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოპოვების პროცესი. როგორია თქვენი შეფასება, რამდენად შეიძლება ეს აისახოს იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც ჩვენ წლის ბოლოს ველოდებით? ევროპული ინტეგრაციის პროცესს აზიანებს ის პოზიცია, რომელიც აქვს აი იმ სუბიექტებს, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ. ამ ოპოზიციის წარმომადგენლებს. ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ შეეწინააღმდეგონ საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას. ჩვენ დავინახეთ, რომ საჯაროდ იქნა გაკეთებული განცხადება პოლიტიკოსების მხრიდან, რომ ისინი ითხოვენ საქართველოს წინააღმდეგ სანქციების შემოყავებას ევროკავშირის მხრიდან, ეს ერთი. და მეორე, ჩვენ გულწრფელად ხედავთ და ამას მარტო ჩვენ კი არ ხედავთ, ამას საზოგადოებაც ხედავთ, რომ მართი მთავარი ინტერესი არის საკუთარი ვიწრო პოლიტიკური და ვიწრო პარტიული ინტერესი და არა ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესი. ყველას კარგად უნდა იმესმოდეს, რომ ეს გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში არის ის გადაწყვეტილება, რომელიც, ანუ აგრძალვა, რომელიც არსებობდა, არის გადაწყვეტილება, რომელიც თავის დროზე მიიღო რუსეთის ფედერაციამ, ეხლა მოხსნაც არის რუსეთის ფედერაციის მხრიდან მიღებული გადაწყვეტილება და ეს ეხება საქართველოს მოქალაქეების შესვლას რუსეთის ფედერაციაში. აქვე კარგად უნდა გვახსოვდეს და გვესმოდეს ის, რომ რუსეთის ფედერაციაში მილიონამდე საქართველოს მოქალაქე, ან ეთნიკურად ქართველი ცხოვრობს, რომლისთვისაც ეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა და აქედან გამომდინარე ჩვენ ამასაც პოზიტიურად ვაფასებთ, რომ ამ ადამიანებისთვის
ვითარება შემსუბუქდება. Ამაზეა საუბარი და არა პოლიტიკურ დაახლოებაზე და პოლიტიკურ კომუნიკაციაზე და პოლიტიკურ დიალოგზე. Ეს არის ობიექტური რეალობა. აი ამ ყველაფრის ნეგატიურად წარმოჩენას ისინი აუცილებლად შეეცდებიან, რომ ნეგატიურად წარმოაჩინონ და დაუპირისპირონ ეს ევროპულ ინტეგრაციას. Ამის მოლოდინი გვაქვს, დიახ, გვაქვს ამის მოლოდინი, რომ მორიგჯერზე გვექნება საბოტაჟის და დესტრუქციის მცდელობა ოპოზიციის მხრიდან, რომ ეს ყველაფერი წარმოაჩინონ როგორც ხელისშემშელი ფაქტორი, მაგრამ ჩვენ გვექნება ასევე კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორებმა, პატრიოტებთან, რომელთაც კარგად უნდა დაინახონ, რომ საქართველოს მოქმედებს საკუთარი სუვერენული სახელმწიფო და საკუთარი მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე. Და ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ. Ჩვენს ინტერესია, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია, მაგრამ ამავდროულად ჩვენს ინტერესია, რომ საქართველოში იქნეს უზრუნველყოფილი კეთილდღეობა ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და გაუმჯობესდეს მათი ყოველდღიური ცხოვრება. Ზუსტად აი ესეთი გააზრებული და გონივრული პოლიტიკა მიგვიყვანს ჩვენს ევროპულ ინტეგრაციამდე და მიგვიყვანს იმამდე, რომ ჩვენ შევძლებთ გავაგრძელოთ ის რეფორმების დღის წესრიგი, რომელიც უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში. განსაკუთრებით ბოლო ერთ წელს. ბატონო ერაკლი, ოპოზიციის მხრიდან ევროინტეგრაციის პროცესისადმი ხელისშემშელ ფაქტორად დასახელდა ასევე ქართული ოცნების დღევანდელი გადაწყვეტილება, რომელიც თქვენი პარტიის მთავარ ევროპულ მოკავშირესთან ურთიერთობის გაწყვეტას უკავშირდება, უგულისხმობ ევროპული სოციალისტური პარტიის დამკვირვებლის სტატუსზე უარს. საინტერესო არის, რატომ მიიღეთ კონკრეტულად ეს გადაწყვეტილება და ქონდა თუ არა ვიდრე ამას პოლიტსაბჭოზე განიხილავდით კომუნიკაცია თქვენს ევროპელ პარტნიორებთან? Პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ჩვენ დამკვირვებლის სტატუსით სარგებლობთ უკვე რამდენიმე წელია, მაგრამ მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ ჩვენ ვერ დავინახეთ, რომ ევროპელი სოციალისტების მხრიდან იყო ძალიან მკაფიო და მკაცრი პოზიცია იმ რეზოლუციებთან მიმართებაში, რომელიც თვლით, რომ არის აბსოლუტურად არასწორი, სიცრუეზე დაფუძნებული და ამას თვლის არაპოლიტიკური პარტია, მხოლოდ ამას ყველა კარგად ხვდებით საქართველოში და ყველა კარგად იცის საქართველოში, ანუ ვინც საქართველოს იცნობს, ყველა კარგად იცის, რომ არ შეიძლება შენ ბიზნესმენი უწოდო პრობლემა ამ სახელმწიფოსი და ითხოვ მისი დასანქცირება და ისაუბრო იმაზე, რომ კეზერაშვილი, რომელიც არის ევროპელი პენსიონერების მძარცველი, იყოს მედია, ასე ვთქვათ, პირი, რომელიც თითქოს და ხელს უწყობს ამ ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას, ან კიდევ თუნდაც სააკაშვილი, რომელიც რეალურად სასჯელს იხდის იმ უმძიმესი დანაშაულებისთვის, რომელიც ასახული არის ასევე ევროპული ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. ეს არის მიუღებელი და ჩვენ ვერ დავინახეთ, რომ აქ ყოფილიყო კაფიო და ცხადი პოზიცია. იყო სხვა საკითხებიც, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ჰქონდა განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ როდესაც ჩვენ ვნახეთ, რომ ძალიან მკვეთრი და მკაფიო განცხადებები გაკეთდა ჩვენთან კომუნიკაციის გარეშე და არანაირი კონტაქტი და კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით არ ყოფილა და გულისხმობ იმას, რომ პრემიერ-მინისტრმა მიიღო მონაწილეობა კონსერვატიული ალი კონსერვატიულ კონფერენციაში და ეს კონფერენცია არის ამერიკის შეერთებული შტატების რესპუბლიკური პარტიის მიერ დაფუძნებული კონფერენცია, რომელზეც იყო საუბარი რა თქმა უნდა ადამიანის უფლებებზე, რა თქმა უნდა იმ ღირებულებებზე, რომელიც არის ჩვენთვის ფუნდამენტური და მნიშვნელოვანი, და ეს რეაქციები, რომელიც ჩვენ მივიღეთ ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ეს იყო მიუღებელი. ყველაფერთან ერთად ერთობლიობაში ჩვენ ამ ყველაფერმა ერთობლიობაში მიგვაღებინა ეს გადაწყვეტილება. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენ თანამშრომლობის რეჟიმი გვექნება თანაბარ პირობებზე აბსოლუტურად ყველა ევროპულ პარტიასთან და გვექნება საუბარი თუ როგორ ვაპირებთ შემდგომში გაგზელებას თანამშრომლობის. ასევე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ პრემიერ-მინისტრსაც აქვს რამდენიმე ვიზიტი დაგეგმილი ევროპულ სახელმწიფოებში და ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს შემოფერხებელი ან საწინააღმდეგო ჩვენი ევროპული ინტეგრაციის. ბატონო ერეკლე, დგას თუ არა ქართული ოცნების წინაშე ახლა ამოცანა, რომ იგი დაუკავშირდეს სხვა პოლიტიკურ ჯგუფს ევროპაში, რომ მას ყავდეს აუცილებლად პარტნიორი მაშინ, როდესაც ჩვენ მივისწრაფით ევროკავშირის წევრობისკენ და წელს ველოდებით გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით? ვასილ, გეტყვით იმას, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსს იმსახურებდა შარშანაც. ეს არის ობიექტური რეალობა. რა შეეხება პარტიულ მდგენელს ამ ყველაფერთან მიმართებაში, ჩვენ მკაფიოდ ვთქვით, რომ გვექნება თანამშრომლობა თანაბარ რეჟიმში აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური ჯგუფთან, ყველა პოლიტიკურ ოჯახთან. რა შეეხება შემდგომში უფრო ინტენსიურ თანამშრომლობას, ამას დრო გვანახებს. ჩვენ ამ საკითხს არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა, მაგრამ შემდგომი პერიოდი, სადაც გვექნება თანამშრომლობა, რომელიც უფრო დაგვანახებს ამ ვითარებას, ამის შემდგომ იქნება ეს გადაწყვეტილება მიღებული.
Bătrân Rekli, auzi le băt, mai interesant este cu niște pase ba americani senatori bine smotchol naza, își ne mimar tăvân șerte boli, ștate bici administrația strum să cartul și orietas, odată odată bici sarcine ne bici tuis gamoi examos zero al dianis adam cu reblo misia, își ne ambo ben darom xedaven democratii su cusvas cu eganașip, drogoriat cu niște pase. Mătuli romesari politicori și pase ba. Ertis Horeo, Meores Hruget, Utimas Rom, Takur, Bastan Dakoshire, Bitcoin, Arasodis, Problem Arconia, Holas Argates, Misrom, Ankovanashi, Archone, Bichat, Tardeba, Kamar Tulat, The Two Rime, Sad, Individual, Isolire, Bullets, Halki, Arcebul, Dargo, Arcebul, Samas, Arcebiti, Zegaulin, Archone, Bichede, Kanada, Gaushire, Bitara, Tumca, საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობა, საერთაშორისო პარტნიორების შეფასებები, დადებითი შეფასებები არ უშლის ხელს ქვეყნის შიგნით არსებულ არასამთავრობო დესტრუქციულ სუბიექტებს, რომ გააყალბონ პარალელური დათვლის შედეგები. Ეს ჩვენ დავინახეთ 2020 წელს. Ამიტომ დაკვირვებასთან დაკავშირებით არავითარი პრობლემა არ არსებობს, პრობლემა არსებობს იმ დესტრუქციულ ძალებთან და მათ მხარდამჭერებთან, რომლებიც მათ აქეზებენ იმაში, რომ ქვეყანაში შექმნან დაძაბულობის კერა. Ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მორიგ ჯერზე არჩევნები ძალიან მშვიდად, წყნარად, ობიექტურად ჩატარდება საქართველოში და აქ დამკვირვებლების ყოფნა არ ყოფნის საკითხი საერთოდ არ დგას, ვისაც უნდა შეუძლია დააკვირდეს არჩევნებს. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Mădlobat cu ei. Moambi, șechi, trebuie să partea cartului, o să-mi lideri partii, spolițab, ce o să-i urire, clicicovani, pasuhov,